მანამდე გარემოს ეროვნული სააგენტო მოსახლეობას მოსალოდნელი ამინდის შესახებ აფრთხილებს, ავრცელებს განცხადებას. Ამ განცხადებას წაგიკითხავთ ახლა 28 თებერვალს და 1 მარტს ღამის საათებში საქართველოში მოსალოდნელია ჰაერის ტემპერატურის მნიშვნელოვანი დაკლება. დასავლეთ საქართველოს დაბლობში -5-დან -10 გრადუსამდე, აღმოსავლეთ საქართველოს ბარში -7-დან -12. ქვეყნის მთიან რაიონებში -13-დან -18, მაღალმთიან ზონაში -18-დან -23 გრადუსამდე დაეცემა ჰაერის ტემპერატურა. დასავლეთ საქართველოს გზებზე ნარჩუნდება რთული მეტეოროლოგიური პირობები, ლიპყინული ელექტროგადამცემ ხაზებზე შემოყინულობა, ხოლო ქვეყნის მაღალმთიან ზონაში ზვავს საშიშროება. საავტომობილო გზების ცალკეულ მონაკვეთებზე არსებული დიდ თოვლობის, ხილვადობის გაუარესების, ქარბუქის, ლიპყინულის და ზვავს საშიშროების გამო შესაძლებელია შეიზღუდოს ტრანსპორტის მოძრაობა. კოლხეთის დაბლობზე ღამის საათებში ჰაერის ტემპერატურა -5-დან -10 გრადუსამდე დაიწევს, შესაძლებელია ციტრუსოვანი კულტურების დაზიანება გამოიწვიოს ამ ყველაფერმა. მოკლედ აი ასეთი განცხადება გაავრცელა გარემოს ეროვნულმა სააგენტომ. ჩვენ ქალბატონ დოდო გვაზავას უფრო დეტალურად დავეკითხებით მოსალოდნელი ამინდის პროგნოზის შესახებ და როგორ ხდება ამაზე ქონდა საუბარი და ეს არის დღეს ნამდვილად თბილა, თუმცა აი როგორც ჩანს 1 და 2 მარტს კვლავ სიცივები -23 გრადუსი როდესმე ყოფილა საერთოდ საქართველოში, საინტერესოა. მე არ მახსენდება მე არც გამიგია, მაგრამ აი მაღალმთიან რეგიონებში შეიძლება იყოს დაფიქსირებული.